რაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა პოლიტიკურ ასპარეზზე, ხელისუფლება ყოველგვარ ზღვარს გადავიდა, კონტროლის პალატა და პროკურატურა დაძლევს მხარდამჭერებს და ფინანსურ შემომწირველებს და გარკვეულწილად უქმნის მათ პრობლემებს. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ ჩვენი დანაზოგიდან ვისაც რა საშუალება ჰქონდა შევიტანოთ რესპუბლიკური პარტიის ანგარიში, რათა ავისრულოთ ის ოცნება, რომელსაც ქართული ოცნება ჰქვია და ამ ქვეყანაში მივახციოთ იმას, რომ ხელისუფლება შევცვალოთ კანონიერი სამართლიანი გზით.